როგორც მოღალატეები სამშობლო. აი, გადაუღეთ რამ ხარია. ან შვილი არ აქვს, ან რა ვიცი. ვიდეო გამოვიდა. საბოთ დააქანეს გაურკვეველი მიმართულებით ჩვენ ახლა ვადგენს ადგილყოფებინა საქართველოსები დაბატიმრებულია ჩვენ რაც ვიცით დენორ ვაჩნაძე და ანრი ბიბილეიშვილი ესენი იყვნენ ამ აქციის ორგანიზატორები ჩვენ დენორ ვაჩნაძე სიცხობს წინაპირი რამდენიმე თვის უკან ის იყო მოგატიმრებაში აბანო და პატრიარქის ცხოვრის გათავისუფლებული ახლა რა საკუთარი ჯანმრთელობა საკუთარი თავი გაწირო თავისი პროექტისთვის თავისი მომავლისთვის. მინდა გითხრათ, რომ შესაძაც შეიძლება ეს ესეთი პარტიკულარ ჩამოყალიბდეს მომავალში. შესაძაც ქართული ლაშქარი იქნებოდა მაშინ და 25-27 წლის ბიჭები. მომისმინე რა და შვილების თქვენი შვილების კეთილ მდგეობს ერებიანი ამ ჟურნალისტები ჩვენ ა აგერდგევარ აგერდგევარ და გასაწრეში გასაწრეში ვიდავარ ა კარ ნანა აი მაგრამ აი იმ წუთში დავრეკე როგორ ხია თქვენს მელორია იფანესო და უკვე გაჩვილი ეგრევე ეჩქოს თავად შეუძლებდი ისიო თავიანთი თავი იმ სხვა დანარჩენებთან ერთად რომლებიც აქ არის ასევე ვითხოვთ ვეტო დაედოს კანონის შეკრებებისა და მანიფესტაციების შესახებ რომელიც ისედაც ბრაკონურია ეს კანონები და კიდევ უფრო მოგაგვიმძაფრებ თუ შეიძლება დღეს თქვენი პოლიციელები ერთადერთ რამეს კანდიდატენ 20 მეტრი 20 მეტრი მე მგონი ვერც გაიგეს რაში იყო რაზე იყო ლაპარაკიან რაზე დაუბრუნდნენ უბრალოდ იძახდნენ 20 მეტრი 20 მეტრი რო გეკითხათ რას ბრძანეთ და შეიძლება ვერ ეპასუხოთ თან იქნებ გავაგებინოთ ამ პოლიციელებსაც რომ ეს კანონი ჯერ არ არის ძალაში შესული. პატივცემულება თქვენს გასაგონად, კანონი ჯერ ძალაში არ შესულა. და იმედია კეთილინების, პრეზიდენტის კეთილინების შემდეგ არ შევა ძალაში. ნუ ახლა რა ვიცი, ბაიდენიც მოდის აქ პარლამენტთან და ალბათ ბაიდენის ჩამოსვლისთვისაც რომელიც ფაშა მოხავა და შეხოდა და სწავლა და სწავლა და შეხოდა პროფესორ დამიანე ვიცი და შეხოდა ატონო პასკაძე. მოკვეთაი ვიდეო. ახლა ის ეს ხუთი შეხოდა